როდესაც თქვენმა საყვარელმა ანუკიმ კალაძის ქალ ორსულ საყვარელს ვარდისფერი კუბო გაუგზავნა და შეუთვალა, რომ თუ აბორტს არ გაიკეთებდა, ზუსტად იმ კუბოში ჩააწვენდა ბავშვს, მაშინ სად იყავით და მაშინ რატომ არ ამბობდით, რომ ეს არის ზედმეტი, რომ ეს არის მკრეხელობა, რომ უფალი დასჯის ამ საქციელის გამო? ახლა კი აბსოლუტურად ყველა აიფოფრეთ და ლამის ფანჯრები დაიბუტეთ კუბოს გამო, რომელზეც საერთოდ არ არის გამოსახული იესო ქრისტე. არამც თუ მართლმადიდებლური, არამედ არც ქრისტიანული და არც ერთი რელიგიის იესო ქრისტე. კუბო არის გამოწერილი რომელიღაც ჩინური საიტიდან, ანუ კუბო არის ჩინური და ვიღაც რენდომ ადამიანი არის გამოსახული პროფილში, რომელსაც უბრალოდ აქვს გრძელი თმა და რახან კუბოზე იყო გამოსახული, თქვენ რატომღაც გადაწყვიტეთ, რომ ეს იყო იესო ქრისტე? ან მაშინ სად ხართ, როდესაც ჩვენ შუაღამით გვგუდავენ, გვწამლავენ, გვცემენ, გვარბევენ, სახლებში გვივარდებიან, ქუჩებში გვაჩერებენ, უკანონოდ გვჩხრეკენ. მაგ დროს რატო არ იღებთ ხმას? თუ მაინც და მაინც თქვენს შვილებს უნდა ეტიროთ ყოფა, რომ ხმა ამოიღოთ?